იმპულსის კონტროლთან დაკავშირებული აშლილობა, ეს ლუდომანია. აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მნიშვნელოვან პრობლემებს შორის ერთ-ერთი პირველია. საკითხი განსაკუთრებით მწვავეა მაშინ, როდესაც დამოკიდებულთა ჯგუფს ბავშვები შეადგენენ. კვლევითი კომპანია ანოვას და აზარტული თამაშების კვლევის და ლუდომანიის პრევენციის ცენტრის მიერ გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით ჩატარებული კვლევა კი ადასტურებს, რომ საქართველოში ყოველი მეათე ბავშვი მოთამაშეა. ჩატარდა მთელი საქართველოს მასშტაბით ფაქტობრივად იმგაგებით, რომ თქვათ, ყველა დიდი ქალაქი არის მოცული ამ კვლევაში. ასაკობრივ ჯგუფს რაც შეეხება იყო 14-დან 17 წლის ჩათვლით. მიიღო 1007-მა რესპონდენტმა მონაწილეობა ამ კვლევაში, რაც აბსოლუტურად საკმარისია რაოდენობრივი კვლევისთვის. გამოკითხული მოზარდების 13% აზარტულ თამაშებს სხვადასხვა სიხშირით თამაშობს. მათ შორის არასრულწლოვნების 1/4-ზე მეტი აქტიურად. ფულზე თამაშკი კვირაში რამდენიმე დღის განმავლობაში ახერხებს, ან უფრო ხშირადაც. 5-დან 1 მოზარდი თითოეულ ჯერზე თამაშს 2 საათზე მეტს უთმობს. კვლევის მიხედვით, ასაკი, როდესაც მოზარდებმა გემბლინგი დაიწყეს, დაბალია. ბავშვების 22% ამბობს, რომ პირველად 11 წლის ან უფრო პატარა ასაკში ითამაშა. უმრავლესობა კი თამაშში 12 წლის ან უფრო დიდ ასაკში ჩაერთო. წლების განმავლობაში ჩვენ ინტენსიურად ვიყავით ჩართული ამ პრობლემებში. თავიდან იწყება როგორც წესი, მიბაძვით, ინტერესით და ადამიანი, რომელმაც ჯერ პროფესია ვერ შეიძინა და საზოგადოებაში ადგილი არ აქვს მოპოვებული, უკვე არის უშველებელი ფინანსური ვალდებულებების ქვეშ. თუ კი ოჯახში ერთი ადამიანი არის ამ სენით დაავადებული, მთელი ოჯახი არის ჩათრეული. мама андрея жагмайцис თქმით საქართველოს საპატრიარქო აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით მოზარდების კვლევასა და ცნობიერების ამაღლებაში წლები არაც ჩართულია. მაღალი იყო მათი მხრიდან აქტიობა კანონ პროექტზე მუშაობისას. საქართველოს პარლამენტმა 2021 წლის 22 დეკემბერს სათამაშო ბიზნესის რეგულაციების გამკაცებას მხარი დაუჭირა. კანონმდებლობის თანახმად 1 მარტიდან აიგრძალა აზარტული თამაშების რეკლამა. გარდა ამისა კი წვდომა დაახლოებით 1 მილიონ ადამიანს შეეზღუდა. თუმცა უახლესი კვლევა აჩვენებს, რომ არასრულწლოვნებისთვის აკრძალვები არსებობის მიუხედავად თამაში ხელმისაწვდომია. კვლევას მოყვა ფაქტიურად ესეთი ძიმე შედეგები, როგორიც არის მაგალითად ხელზე თამაშის გააქტიურება. ამ სქემაში არიან ჩართულები ის მოზარდები, რომელსაც რეალურად სათამაშო ფული არ აქვთ, მიდიან ეგრეთ წოდებულ დილერთან, სადაც აკეთებენ ფსონს და ვთქვათ, წაგების შემთხვევაში აქვთ რაღაცა გარკვეულ დროში ჩასაბარებელი ეგრეთ წოდებული თავანი. ეს ყველაფერი კონტროლდება ქუჩით, ვთქვათ, და იმ ავტორიტეტებით, რომელიც ვთქვათ, ქუჩაში ბუდობენ. კვლევის თანახმად არსებობენ მშობლები, რომლებიც შვილებს სათამაშოდ ფულს თავად აძლევენ. არიან ოჯახები, სადაც აღნიშნულ საკითხზე ხშირად აქვთ კონფლიქტი. თუმცა მოზარდთან ნახევარი, რომელიც აზარტულ თამაშებს თამაშობს, აღნიშნავს, რომ მათი ქმედების შესახებ მშობლებმა არაფერი იციან. არასრულწლოვანთა 33% ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულების რისკის წინ თავად დადგებიან, პრობლემის მოგვარებას მარტო ეცდებიან. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მშობელმა გაითვალისწინოს, დამოკიდებულება არ არის დაავადება, რომელიც მხოლოდ მის შვილს ჭირს. ეს არის ოჯახური დაავადება. აუცილებელია მშობელი იყოს მეგობარი ბავშვის, გაუზიაროს თავისი შესაძლებლობების შესახებ, მოუყვეს თავისი ყოველდღიური თუნდაც სისუსტეები და დაანახოს თავისი თავი ჩვეულებრივ ადამიანად, ისეთად როგორც მისი შვილია. და ამ დროს ბავშვს უჩნდება განცდა, რომ შეიძლება ენდოს და შეიძლება გაუზიაროს რას ნებისმიერი პრობლემა. სახში ჩაკეტვით ან რაღაც სხვა მეთოდებით ამას ვერ გამოსწორებ და აუცილებელია დახმარებისთვის მიმართოს თერაპიას, სხვადასხვა სარეაბილიტაციო ცენტრებს, სადაც ამ მომსახურებას მიიღებს, მაგრამ არა მხოლოდ დამოკიდებული, არამედ მთელი ოჯახი, რომ სწორად წავიდეს რეაბილიტაცია. მოზარდთა ნაწილის თქმით, აზარტული თამაშები გართობის საშუალებაა. ნაწილი კი ამბობს, რომ მოგებული თანხით ოჯახს ფინანსური პრობლემების მოგვარებაში დახმარებია. შედეგები ნებისმიერ შემთხვევაში მძიმეა. გამოკვეთილი პრობლემატური საკითხების მიმართ ქვეყანაში დამატებითი აქტიური მუშაობა და პრევენციული ნაბიჯების გადადგმა აუცილებელია.
საბოლოო ჯამში ჩვენ თუ ალტერნატივის სახით გამკაცრებასთან ერთად არ შევთავაზეთ მოსახლეობას უფასო ან მისაღებ ფაში მაინც სარეაბილიტაციო პროგრამები, ამ შემთხვევაში უფრო დიდ კოლაფს მივიღებთ ამ სფეროში.